Maestros Khardam Jerry Morudi Artsia, President Isa Sakhlestan Gaimarta, Maestros Director Mailia Irabidzem da Media Grupis Armomadrenlebma Rezidenciashi Satelituri Tepshi Datoves, Romelzets, Tsina Artsiaze Medis Armomadrenlebma da Artsiis Monatsilebma Sakutari Khelmozerit Maestrosadme Mkhardajera Gamokhates. Ami Journalistebs Surt Presidents Sheakhsanan, Rom Media Unda Iqos Tavisupali. Рамадан Медрисцин Руставелзе парламентის წინ ჩავატარეთ აქცია, სადაც მოვითხოვეთ უკანონოდ დაყადაღებული მაესტრო სატელიტური ანტენების ყადაღის მოხსნა. იქვე აქციაზე წამოვიდა ბატონ ილაშასგან იდეა, რომ ავტოგრაფებით გადაგვეცა თებში პრეზიდენტისთვის და დღეს მოვიტანეთ ის თებში, რომელიც გამომზადეთ რუსთაველზე, მოვაწერეთ ხელი ჩვენ სამახსოვროდ და დღეს გადავცემთ. ჩვენ მოუწოდებთ პრეზიდენტს, რომ იზრუნოს იმისათვის, რომ მოიხსნას ყადაღა და ის როგორც წესით, კონსტიტუციით გარანტი ადამიანის უფლებების პირველ რიგში ის არის ვალდებული დაიცვას მოქალაქეების უფლებები. მოქალაქეების უფლებები მიიღონ იმპორმაცია სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მედიებიდან.